სადღაც აქ იყო. აღარ ზუსტად არ მახსოვს. მგონი ეს შენობა. ძალიან დიდი ხნის წინ იყო, 22 წლის წინ. აქ იყო სალონი ფემინა. აქ მუშაობდი და აქ იყო ჩემი სურათები გამოკრული, ზურგზე დიდ დრაკონს ხატავდი. ეს იყო დაახლოებით 2005. აქ ქვემოთ ჩასასვლელი იყო, ჩემი კაბინეტი მქონდა. დედაჩემმა მომიტანა გაზეთი, სადაც იყო ესეთი განცხადება, რომ ეძებენ ხატვარ გოგონებს, რომ შემდეგ დაასაქმონ. და დედაჩემ ამითხრა, იქნებ წახვიდე, შენ ხო ხატავ. და შემთხვევით მოვედი. ჩემი მასწავლებელი ამერიკაში სწავლობდა და ამერიკაში მუშაობდა ერთ-ერთ ძალიან ცნობილ მხატვართან. და რო ჩამოვიდა საქართველოში და სტუდია რო გახსნა, მაშინ ეს სტუდია დააკეტინეს იმისათვის, რომ ეს იყო საზოგადოების გარყვნა. მე რო დავიწყე ხატვა, მგონი ყველაზე დიდი ალბათ 7 არტისტი იქნებოდა თბილისში. ძალიან ცოტანი იყვნენ. და ხალი ამ ინდუსტრიაში ძალიან რთული იყო. ხანდახან დამცინოდნენ. აი რაღაცნაირი დამოკიდებულება ჰქონდათ. გოგო თუ იყავი, აი ვერ დახატავ. სტატუს ხატვა, როდესაც დავიწყე, ეს მაშინ ითვლებოდა ძალიან ცუდ ჟესტად, იმიტომ რომ იყო საბჭოთა კავშირის ეს ციხის სტატუების გადმონაშთი, არტისტებს აპარატებიც კი არ ჰქონდათ. მე გამიგია, რომ თურმე ესე იგი, მოიცადე, ბურღის მანქანას ამაგრებდნენ იმას, რა ქვია, ნემს. ესეთიც გამიგია. მე ეს ნემსებს დაახვევდნენ რამოდენიმეს ერთად და პასტაში დებდნენ, ესეც გამიგია. გამოდგა რომ რაღაც ამ ინდუსტრიაში ერთადერთი გოგო ვიყავი, გოგოები მოდიოდნენ უფრო თავისუფლად დასახატად. მაშინ ესეთი ნახატები იყო, ძალიან დიდი მნიშვნელობები არ ქონდა, უბრალოდ სილამაზისთვის იკეთებდნენ. პეპლები, ყვავილები, პატარა ორნამენტები და ეს იყო ასევე გოგონების პროტესტი. თუ გოგოს სტატუ ქონდა, მაშინ ძალიან ცუდი ჟესტი იყო. ტატუს ხატვა რო დავიწყე, მახსოვს ჩვენთან ტატუ ღირდა $30. და მაშინ ეს იყო ძალიან დიდი თანხა ტატუსთვის და მახსოვს ჩვენთან დადიოდა საკმაოდ ისეთი განსხვავებული საზოგადოების ფენა, რომელსაც ჰქონდა საშუალება, რომ ეს ტატუში და სიამოვნებაში $30 გადაეხადა. ადამიანები ატარებენ შესნახაც მთელი ცხოვრება და რაღაც მათ ცხოვრებაში რჩები მუდმივად. მე ვარ ირმა ასკურავა, ტატუს ხატავ 22 წელი.